ახალციხის მუნიციპალიტეტში საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახური ჩამოყალიბდა. დაწესებულებამ ჩამოყალიბების დროს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრისა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის დეპარტამენტისგან ის დებულებები, მითითებები და რეკომენდაციები მიიღო, რის საფუძველზეც საშტატო განრიგი შეიქმნა. სამსახურის მოვალეობაში მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ინფექციური და არაინფექციური დაავადებების აღრიცხვა, ავადობის მაჩვენებლის ანალიზი, მეთვალყურეობა და ეპიდემიის საწინააღმდეგო ღონისძიებების გატარება შედის. საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახური წელწადში ერთხელ მონიტორინგს საბავშვო ბაღებში, წყალმომარაგების სისტემაში და სხვა დაწესებულებებში განახორციელებს. საგანგებო სიტუაციების დროს კი გარეშე მონიტორინგის მოწყობაა შესაძლებელი. ძირითადად ჩვენი მოვალეობა ცხოვრების ჯანსაღი წესის დამკვიდრება, პროპაგანდა და შესაბამისად ინფექციური დაავადებების პროფილაქტიკა, პრევენცია, დროული გამოვლენა, რომ არ იყოს ეპიდაფეთქებები და რა თქმა უნდა აცრებს და კონტროლი. მჭიდრო ურთიერთობა გვექნება იმ ფიზიკურ პირებთან და იმ სამედიცინო დაწესებულებებთან, რომლებიც არიან ახალციხის რაიონის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. ასე გვყავს ჩვენი ფიზიკური პირი. მსახურებით ახალციხის ეს რაიონის სოფლებს და ქალაქ ვალის დასახლებას, მუნიციპალიტეტის ძვლებულებსაც აქვთ ინფორმაცია, აქვთ თუ შესაბამისი ნიკაკრული, რომ აი ამ ჩვენს ამჟამად სადაც ვართ განლაგებული ამ ადგილზე მოგზანდნენ, მოიტანონ ჭის ანალიზისათვის საჭირო მასალა, ეს გამოკვლევები სოფლების და მათ შორის ვალის მოსახლეობის ნებისმიერი ასაკობრივად შეზღუდვა არ აქვს ნებისმიერი მაცხოვრებლებისათვის, ეს კვლევა უფასოა.